საქართველოს საპატრიარქოში ბზობის დღესასწაულთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გაიმართა. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ და გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა გიგლა აგულაშვილმა მედიის წარმომადგენლებს კოლხური ბზის მდგომარეობა გააცნეს. მხარეებმა ნუმოჭრი ბზას კამპანიის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებზეც ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, კოლხური ბზა გადაშენების საფრთხის პირასაა. სოკოვანმა დაავადებამ, რომელიც ბზის სიდამწვრის სახელითაა ცნობილი, მცენარეს უდიდესი ზიანი მიაყენა. აღსანიშნავია, რომ ტყეში ბზის მოჭრა, ამოძირკვა, ანტოტების დაზიანება ისჯება და გათვალისწინებულია როგორც ადმინისტრაციული, ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ზომები. მხარეები მოსახლეობას ეროვნულ საშენ მეურნეობაში გამოყვანილი ბზის შეძენას სთავაზობენ. მარადმწვანე მცენარე ეკლესიების მიმდებარე ტერიტორიებზე იქნება ხელმისაწვდომი. დიდი მარხვალენელა დასასრულს უახლოვდება და ჩვენ ვიცით, რომ ერთი კვირით ადრე აღდგომამდე მართლმადებელი ეკლესია ზეიმობს უფლის დიდებით შესვლას იერუსალიმში, რომელსაც ჩვენ მეორენერად ასევე ბზობის დღესასწაულს უწოდებთ. ეს იყო დღე, როდესაც უფალი თავის მოწაფეებთან ერთად ამხედრებული კარაულზე შევიდა იერუსალიმში. მოსახლეობა უდიდესი სიხარულით ხვდებოდა მას, იძახდნენ ოსანა მაღალთა შინა, კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. სიხარულისაგან იხდიდნენ ტანსაცმელს და ამ ტანსაცმელს უფენდნენ გზაზე მიმავალ მაცხოვარს. ასევე ხეებიდან წყვეტდნენ ტოტებს, რტოებს და ამ ხეებს, ამ მწვანე ფოთლებს უფენდნენ, რომ უფრო მეტად გამოეხატათ თავიანთი სიხარული მაცხოვრის შეგებებისადმი. ჩვენთან ჩამოყალიბდა დღესასწაულად ბზობა და საქართველოში ბზის რტოთი აღენიშნება ეს დღესასწაული. ჩვენ ბზების მცირე ტოტებს ვიკავებთ ხელში და ამით ვეგებებით მაცხოვრის შემოსვლას და გვინდა, ვსურს, რომ თითოეული ჩვენთაგანის ოჯახში შემოვიდეს მაცხოვარი და ასე ვიღებთ თითოეული ჩვენთაგანის ოჯახში და საკუთარ თავში უფალს ასეთი სიხარულით ვეგებებით მას. თუმცა, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო, რომ ეს სიხარული ჩვენ გადავზარდოთ რაღაცა დაუფიქრებლობაში და დავაზიანოთ ჩვენი ბუნება, დავაზიანოთ ის ბუნება, რომელიც ღმერთმა მოგცა ჩვენ. სამწუხარო ჩვენ გვაქვს სამწუხარო ამბავი, რომ ბზა, რომელიც საქართველოში ხარობს, რომელსაც კოლხური ბზა ეწოდება, არის გადაშენების პირზე და არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ამიტომ ჩვენ ვთხოვთ ჩვენს ხალხს, ჩვენს მოსახლეობას, რომ გაუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას, არ მივაყენოთ ზიანი მას. შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, საკუთარ ეზოებში არსებული ბზების გასხვლა და ამ ნასხლავების მიტანა ეკლესიაში. ასევე ეკლესიებში შევეცდებით სახელმწიფოსთან ერთად ჩვენ, რომ ქონდეს ნერგები, ბზის ნერგები, რომელიც დარიგდება მოსახლეობაში და მოსახლეობას უნდა მოუწოდოთ ჩვენ, რომ გაამრავლოს ეს ბზა. გავრცელებულია ორი უმძიმესი დაავადება. ერთი არის ბზის სიდამწრე და მეორე ბზის ალურა. ერთ-ერთი დაავადების მიმართ ჩვენი მცდელობები, ჩვენი და ჩვენი პარტნიორების მცდელობები უფრო მეტად პოზიტიურია, დადებით შედეგს ვახწევთ, თუმცა მეორე დაავადების მიმართ, ბზის სიდამწრის მიმართ ჯერჯერობით მცდელობები მთლად წარმატებული არ არის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დაავადებული ადგილები ლოკალიზებული იყოს. როდესაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადააქვს ადამიანს, მაგალითად დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ საქართველოში, ბუნებრივია ამით დაავადების არეალი უფრო ვრცელდება. უკვე გამოჩნდა აღმოსავლეთ საქართველოს რამდენიმე ქალაქში ეს დაავადებები, რაც იმას ნიშნავს, რომ ტრანსპორტირების დროს გავრცელდა. თბილისი მერიოთში ბავშვთა საკითხებში გაეროს სპეციალური მომხსენებლის პრესკონფერენცია გაიმართა. მოდებო ერბოკიკიომ მედიის წარმომადგენლებს ჩატარებული მონიტორინგის შედეგები წინასწარ გააცნო. ექსპერტი საქართველოში 8-დღიანი ვიზიტით იმყოფებოდა. მან ბავშვებზე ზრუნვის სხვადასხვა ცენტრი მოინახულა. მოდებო ერბოკიკიო წეროვანში, რუსთავსა და ბათუმში, მათ შორის საქართველოს საპატრიარქოს ბავშვთა სახლებში იმყოფებოდა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, სრულანგარიშს ვიზიტის ფარგლებში სპეციალური მომხსენებელი გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს 2017 წლის მარტში წარუდგენს.
Am trebuit să mă lupăș și ce-am stilul de trom maximalul informației, mă gup pe bine schoada schoada scarodan. Ține să rișe de gebegi în setia. Radkma unda i clizno baisna bi jobirom la bica cartulom baușta uclebe bizda cu iscutrit, bolu atit rezgan mă lupăș și cadetga. Ese hebero cursa canum de plubazas, a se vei grețo de buli baușta sahlebis de instituționalizație. Mă vim ope poti patum și da mi dau cu aromic n-am dulat cargigare mă așa cum ne li baușa bistuis. Natlat chance am sahlis administrației didi mondome bateș roma imi setuis. Rombene piciarips condet stavlis. Mă suene bise de cartobișe să trepluba. Da is ola biroba ik n-am dulat aris. Shalva Dadianis Kuchis, Octet Hormet, da Octet Hormet Nomer, și culturul lui Memgudrobis, Hisad Memet Huneli Honisie Bashetka. Rogurce Hodrazi Arinșta Amat Glas sa reabilitatio sa mușaubis chatareba i kekmeba. Shenobabis Kana Hlebis proiecti sa cartfolos i comoscau și risau dorobice ikna, da sa remonto sa mușaubis și srulebas s hratveș cirteba. Agnișnul nisa marzem de bare shenobabi mețhramete sau gunis șuhanepșia agebuli, da kwemokalas kana shenianebis unicaluri nimușia. Istoriei sta nahmat sahlit pilisis ertert huol. Ale adreul nagebobadi tuleba da ძველი arhitekturis ghirseul nimush tsarmoadgens. Ეს პროექტი ხორციელდება ICOMOS საქართველოს პროექტის შესაბამისად და ჩვენ მივიღეთ საბოლოოდ სრულად აღდგენილ ამ შენობა ნაგებობას. ასევე ჩვენ ვახორციელებ სხვადასხვა პროექტებს, სრულ რეაბილიტაციას ვაკეთებთ ღვინის აღმართზე, სრულ რეაბილიტაციას ვაკეთებთ გუდიაშვილის მოედანზე და ასევე ახალი თბილისის პროექტი როგორც მოხდა აქტიურ რეჟიმში არის. ჩვენ ქვეყანას უსურვებთ რომ ასეთი პროექტები და ესეთი სამუშაოები მომავალშიც გაგრძელდეს, რამე თუ ჩვენი Deda Kalaki, de ce nu s-am șeblu, dar tam bevri, se ti zeglitari, rogorce este asati bevri sua, romeli salbatu, tam nișnelovania, rogorce ce nu, cartueli mosahle, bisatui, sa se vei uscoveri turiste, bisatui. Rametu, am cucea de turiste, iar ca ei visero, asati dangreul și nu bas, arga de o gospodă. Miharia Roma, rogorce ikna dadga džeri, am sahlis restauratiza. Ძეგლებისა და ისტორიული ადგილების საერთაშორისო დღე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ღონისძიებით აღნიშნა. დაწესებულების ეზოში ორგანიზატორებმა გამოფენა მოაწყვეს და დამსწრე საზოგადოების წინაშე 20 საუკუნის დასაწყისში შესრულებული საქართველოს უნიკალური ხუროთმოძღვრული ძეგლების ანონსობები წარმოადგინეს. სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლო ზანთიძე მოძეულ სტუმრებს 2014-2015 წლების ანგარიში გააცნო. ღონისძიებას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი, ასევე მუზეუმების ხელმძღვანელები, სამეცნიერო საზოგადოება და ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აღსანიშნავია, რომ ძეგლებისა და ისტორიული ადგილების საერთაშორისო დღე იუნესკოსა და იკომოსის გადაწყვეტილებით 1983 წელს დაწესდა. Სიმბოლური არის, რომ დღეს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო ერთგვარ ანგარიშს აბარებს საზოგადოებას, ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩატარებული სამუშაოების პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ ეს ბოლო ორი წელი გარღვევა იყო და რეკორდული მაჩვენებლები აქვს სააგენტოს, როგორც ობიექტების, რეაბილიტირებული ობიექტების რაოდენობის მხრივ, ისე იმ ბიუჯეტის მხრივ, რომელიც გამოიყო ამ სამუშაოებისთვის. Მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სააგენტოს თითოეულ თანამშრომელს. მე არ შემიძლია არ აღნიშნო ვარძიის უმნიშვნელოვანესი წარმატება, რაც გულისხმობს, რომ შარშანდელი ჩატარებული სამუშაოებით კლდის ერთ-ერთი ნაწილის კონსოლიდაცია უკვე განხორციელდა და საფრთხე აღარ ემუქრება და წელს ვიწყებთ კუმურდოს რეაბილიტაციას. მე ვფიქრობ, ეს ორი სახელი უკვე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ წარმოდგენა ჰქონდეს თუ რა საქმეები კეთება. და დღეს გამოვედით ინიციატივით, ვინც ეს ინსტიტუცია დაარსა 1979 წელს ბატონი ირაკლი ციციშვილის ბიუსტი დაიდგას, შესაბამის ეხა კონკურსი გამოცხადდება სამხატვრო აკადემიის მიერ ამ ტერიტორიაზე, რათა ეს უწყვეტობა უფრო ნათლად იყოს წარმოჩენილი. აქ წარმოდგენილი არის ქართული კულტურული მემკვიდრეობის კვლევის ისტორია. საპროექტო დოკუმენტაცია მოყოლებული მე-20 საუკუნის დასაწყისიდან და ათვლის წერტილი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მცხეთის ჯურის პროექტიდან, რომელიც შესრულებულია სევეროვის მიერ და აქედან მოყოლებული ჩვენ გვაქვს ციანი წლების 30-იანი, 40-იანი ვიდრე დღევანდელ დღემდე. ეს ექსპოზიცია დამთვალიერებელს აძლევს საშუალებას, რომ ერთი თვალის გადავლებით შეიქმნას აი ფართო ქრონოლოგიური ჭრილში, თუ როგორ ვითარდებოდა კულტურული მემკვიდრეობის კვლევის ისტორია საქართველოში.
კულტურისა და ძეგლთაღმართვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ ცნობილ ქართველ რეჟისორ გურამ გაბესკირიას უცხების უმაღლესი ჯილდო ხელოვნების გურუმი გადასცა. ღონისძიება ხელოვანის 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით შედგა. გურამ გაბესკირიას პირველი ნამუშევარი მისივე სცენარით გადაღებული სამნაწილიანი სადიპლომო მხატვრული ფილმი „პირველი გზა“ რეჟისორმა 1971 წელს გადაიღო. გიგა ლორთქიფანიძესთან ერთად გურამ გაბესკირია არის რეჟისორი ფილმისა „დათა თუთაშხია“. მასვე ეკუთვნის ფილმები „ვასილ კიკვაძე“ და „ზღვის მაშრალნი“. დღეს ძალიან სასიამოვნო და საპატიო მისია შევასრულე კინემატოგრაფიაში და ზოგადად ქართულ კულტურაში შეტანილი განსაკუთრებული 8 წლისთვის ბატონ გურამს, ბატონ გიზოს, გაბესკირიას გადავეცე კულტურის და ძეგლთაღმართვის სამინისტროს უმაღლესი ჯილდო ხელოვნების გურუმი და მის კოლეგებთან, მეგობრებთან ერთად მივლოცე მას 80 წლის იუბილეზე. რა ვარ ამ ჯილდოებით განედიბრებული მაინც და მაინც. გაძლევთ ისე რაღაც აუცილებელ სტიმულსაც და თითქოს დავალებული ხდები უკვე რა, უფრო მეტი და უფრო რაღაც გააკეთო და არ მიიძინო და ინერტიული არ გახდე. გიზო ის ადამიანია, ვინც ღირსია ამის. რამდენი ხანია უკვე რაც მან გადაიღო, აი დათა თუთაშხია გიგა ლორთქიფანიძესთან ერთად. ამნე მრავალი წელი გავიდა, 30 წელი უკვე თითქმის და დღესაც მაყურებელი უწყვეტად უღურებს ამ შვიდთურ ვასერიას. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, ეს მართლა ხელოვნებაა, ნამდვილი ხელოვნებაა, დიდი ხელოვნებაა, რომელიც ქართულ საზოგადოებას ძალიან სჭირდება. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ლენტეხის მუნიციპალიტეტის ჩოლურის თემის ფოლკლორული ანსამბლის საიუბილეო საღამო გაიმართა. ღონისძიება მიჟენარის დაარსებიდან 20 წლის თავს მიეძღვნა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ანსამბლი 18 წევრისგან შედგება და მუსიკოსები სვანურ სიმღერებს სინკრეტულად ასრულებენ. ხელოვანები ერთდროულად მღერიან, აბამენ ფერხულს, ცეკვავენ და უკრავენ კიდეც. შეხვედრა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ორგანიზებითა და კულტურისა და ძეგლთაღმართვის სამინისტროს მხარდაჭერით შედგა. შესანიშნავი საღამოს მომსწრენი გავხდით, მინდა გითხრათ, თბილისს ესტუმრნენ ლენტეხის მუნიციპალიტეტის ჩოლორის გუნდი, მიჟენარი, სვანები, შესანიშნავი მომღერლები, მოცეკვავეები. მინდა გითხრათ, რომ ეს ანსამბლი არის უნიკალური თავისი ასე ვთქვათ მოღვაწეობით, ვინაიდან მათ დაარსებიდან უსრულდებათ და შეუსრულდათ 20 წლის თავი, ხოლო იუბილარი ასევე მათი ანსამბლის ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერ მუკმანიანი, რომელსაც ასევე 85 წელი შეუსრულდა. უნიკალურია ეს ანსამბლი, იმიტომ რომ ისინი ასრულებენ უნიკალურ ძირძველ სიმღერებს, რომლებიც ჩვენ მოვისმინეთ დღეს და მინდა გითხრათ, რომ ისინი ყოფაში ასრულებენ ამ სიმღერებს. დღეს კონცერტი კარგად ჩატარდა, კარგად ჩატარდა ხალხმას. ძალიან კმაყოფილია გამოვთქვი, მე მაგალითად მიხაროდა რომ დიდი ოვაცია იყო და დიდი ტაში იყო, ამ როცა ჩვენ სიმღერებს ისმენდნენ.